თავი მესამე მე ვარ კაცი მისი რისკვის კვერთხით ტანჯვის მნახველი განდევნა და სიბნელეში მატარა არანათელში მხოლოდ მე მიღერებს ხელს ისევ და ისევ მთელი დღე დააბერა ჩემი ხორცი და კანი შემუსრა ჩემი ძვლები შემომადგა და შემომარტყა სიმწარე და შეჭირვება სიბნელეში მამყოფა საუკუნო მკვდარივით ზღუდე შემომავლო რომ ვერ გავიდე, ბორკილები დამიმძიმა. Კიდეც რომ ვიღაღადო და შველა ვითხოვო, ის ახშობს ჩემს ლოცვას. Თლილი ლოდებით გადამიღობა გზები, ბილიკები გამიმრუდა. Ჩასაფრებული დათვივით არის ჩემთვის, დადარაჯებული ლომივით. Გზები გადამიადგილა, ნაკუც-ნაკუც დამგლიჯა, გამაპარტახა. Მოზიდა მშვილდი და ისრის სამიზნედ დამაყენა. Შიგნეულში გამიტარა კაპარჭიდან ამოღებული ისრები. Მთელი ხალხის დასაცინი შევიქენი, მათ საშაიროდ მთელ დღეს. Სიმწარით გამაწყო, აბზინდით დამათრო. Ხრეშით მიმტვრევს კბილებს, მტვრით დამფარა. Მშვიდობამ მიატოვა ჩემი სამშვინველი, დამავიწყა კეთილდღეობა. Ვთქვი, წამერთვა ღონე და უფლის იმედი. Გაიხსენე უფალო ჩემი უბედურება. Ტანჯვა, აბზინდა და სიმწარე. Დიახ, იხსენებს და დაღონებულია ჩემი სული. Მაგრამ ამას გავიხსენებ გულში და ამიტომ ვიმედოვნებ, რომ უფლის მოწყალება არ დასრულდება, რომ მისი სიბრალული არ გამოლეულა. Განახლდება ყოველ დილით, დიდია შენი ერთგულება. Ჩემი ხვედრია უფალი, ამბობს სული ჩემი, ამიტომ მაქვს მისი იმედი. Კეთილია უფალი მისი მომლოდინესთვის, მისი მაძიებელი სულისთვის. Სიკეთე მას, ვინც მოთმინებით მოელის ხსნას უფლისგან. Სიკეთე კაცს, რომელმაც თავისი უღელი ზიდა სიჭაბუკეში, რომელიც განმარტოვებით ზის და დუმს, რადგან უფალმა დაადგა მას იგი. Ტვერშიც რომ ჩადოს ბაგეები, მაინც ექნება იმედი. Ლოყაც მიუშვიროს თავის მცემელს, გაძღეს შერწყვენით, რადგან არ მიატოვებს უფალი საუკუნოდ. Რადგან თუ დაამწუხრებს, შეიბრალებს კიდეც თავისი დიდი მოწყალებით. Რადგან გულით რო დისტანჯავს დაამწუხრებს ადამიანთა შვილებს, ფეხქვეშ რომ თელავენ ქვეყნის ყველა ტუსახს, სამართალს რომ ართმევენ კაცს უზენაესის წინაშე, საქმეს რომ უმრუდებენ კაცს სასამართლოში, განა ვერ ხედავს ამას უფალი. Ვინ არის, რომ თქვას და შესრულდეს, თუ უფალმა არ ბრძანა. Განა უზენაესის პირიდან არ გამოდის უბედურება და სიკეთე. Რატომ ჩივის ცოცხალი ადამიანი, როცა თავისი ცოდვების გამო ისჯება. Გამოვცადოთ და გამოვიძიოთ ჩვენი გზები და მობრუნდეთ უფლისკენ. Გულები და ხელები აღვაპყრათ ზეცაში მყოფი ღმერთისკენ და ვთქვათ. Ჩვენ დავაშავეთ და გეურჩებოდით, შენ არ გვაპატიე. Რისკვით შეიმოსე და გვდევნე, გვხოცე და არ შეგვიბრალე. Ღრუბლით შეიმოსე, რომ არ მოეღწია ჩვენს ლოცვას. Ნაგოდ და სიბინძურედ გვაქციე ხალხებს შორის. პირი დააღეს ჩვენზე ჩვენმა მტრებმა. Შიში და განსაცდელი გხვდა წილად, ნგრევა და განადგურება. Ცრემლის ნაკადების დის ჩემს თვალებს, ჩემი ერი სასულის განადგურების გამო. Ჩემი თვალები განუწყვეტლი ვიღვრება. Არ ჩერდება, ვიდრე არ გადმოიხედება და არ იხილავს უფალი ციდან. Ჩემი თვალები ტკივილს აყენებენ ჩემ სულს, ჩემი ქალაქის ასულთა გამო. ჩიტივით მომინადირეს ჩემმა მტრებმა უმიზეზოდ. Ჩემი ცხოვრება დილეგში დაღუპეს და ქვამესროლეს. Წყალმა გადამიარა თავზე, ვთქვი, დავიღუპე. Შენ სახელს მოვუხმე უფალო ღრმა დილეგიდან. Შეისმინე ჩემი ხმა. Ნუ მოარიდებ ყურს ჩემს ღაღაც, ჩემს ვედრებას. Შენ მომიახლოვდი იმ დღეს, როცა მოგიხმე, მითხარი, ნუ გეშინია. Შენი ცავდი უფალო ჩემი სულის საქმეს, შენ გამოისყიდე ჩემი სიცოცხლე. Შენ დაინახე ჩემი ჩაგვრა, ო უფალო, განიკითხე ჩემი საქმე. Შენ დაინახე მთელი მათი შურის ძიება, ყოველი მათი განზრახვა ჩემს წინააღმდეგ. Შენ გაიგონე მათი ლანძღვა. Ო, უფალო, ყოველი მათი მზაკრული ზრახვა ჩემს წინააღმდეგ.
ჩემზე თავდამსხმელთა ბაგენი და ფიქრნი ჩემს წინააღმდეგ გააყოველდღე. შეხედე მათ დაჯდომას და მათ ადგომას, დამცინიან თავიანთ სიმღერებში. მიუზღე მათ საზღაური უფალო, მათი ხელის ნამოქმედარის მიხედვით. გული დაუბნელე მათ უფალო, შენი წყევლა იყოს მათზე. რისხვით დაედევნე და გაანადგურე ისინი უფალო ცის ქვეშეთში.